ვიღოთ. ეს არის ვიდეო, სადაც მე და ჩემი დედაშვილი ბარათა გააჩვენებთ თუ როგორ დაარქვათ რომელიმე მობს სახელი. მაგალითად, მოდით სოფელს დავარქვათ სახელი. აქ დავდევთ სოფელ სკვერცხს, სახელს შევუცვლით. ასევე შეგიძლიათ ყველაფერს შევუცვალოთ სახელი, მოდით დავარქვათ მაგალითად დენ, ხო, ავიღოთ ერთი, აჰა, ეგ ერთი, ეგ გამოვიდა. გავაჭერთ, ოპა. ეგ არის კვერცხი, რომ მაგას სახელი ენია. მას შეიძლება ყველაფერს გავაკეთოთ, მაგალითად, დავთოთ მგელი, დავარქვათ. ასევე შეგვიძლია მაგალითად გავაკეთოთ. ავიღოთ კვერცხი და ასე დავდოთ და ქვია ბობ. ეს სახლი. სახლი მეთქი და ძაღლი. თავის სახელით ეს გოლემი არ არის, ეს არის თოვლი ბობოა. დებილი ბობი. კარგი, ესე შეგვიძლია ყველაფერს. გავაკეთოთ ენდერმანებზეც მაგალითად. და მაგალითად მოდი დავდოთ ეს. თუ მიხვდებით აბა ეს ვინ არის? ეხლა გეტყვით. ოქე მოდი. მოდი დავარქვათ გორილა. მე ხამის მეშინია. ი რო ვალე. ეს დენ? ე. კარგი. ეს გადავაგდოთ. ახლა ჩვენ ასევე ენდერმანის დადება შეგვიძლია. ფრთხილად ენდერმანს თუ შეხედე, მაშინ გამოგიკიდები. გახდა სამწუხაროდ. ხო. და აი ეგ. 20 თანაც სახელი აწერია. თევზები ხო როგორ შემთხვევით? ა? და დავარქვათ, რა დავარქვათ კატას, კატას არ დავარქვათ. კატას. მაგალითად მიაუ. რო დავარქვათ ხა მიაუ. აა ხო, მე ო ოი, მე ო აჰა, ესე იყოს. აჰა, შე კატას დავარქვი სახელი, ოღონდ ხო არ გადმოგვიტანე კატას. კატისთვის ჭირდება რა? თევზი. თევზი. მანდ დავდოთ ეს. მაგრამ რადგან ესე ვთქვათ, თევზი გადმომიყენე. არის ახლა 24 არის, ხო. ე. რატო კლავენ თოვლის ბაბუები სოფელებს? ესე გატყი. ეს არაფერი არა, ერთ წამს ძაღლმა მოკლა. ოღონდ უნდა იცოდეთ, რომ ძაღლებს თუ ნახავთ, ძაღლებს აქვთ თეთრი ყალწევანი აქვთ. ფერის შეცვლა შესაძლებელი არის, როგორც იცი, ხო? არა შესაძლებელი, ოღონდ ამ ვერსიაში, ტელეფონის ვერსიაში არა. ნუ სახელდარქმულზე ვიძახით, რომ შესაძლებელი არის. ფერის შეცვლა რამოდენჯერ შემიძლია. ხო, ეს შესაძლებელია. ესე იგი დავდოთ აგერ, აგ ვიცი, ამაზე შევცვალოთ, აჰა, ესე ვიღოთ. დავდოთ, ოპ, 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 აგერ მოდი, მოდი, მოდი. ოპა, აი ჩემი კატაც. კატა, კატა, კატა. ამასაც უნდა? წერილი კატა. აა, შემიძლია ყველანაირი კატა დავდო. ახლა ასევე შეგვიძლია კრიპერზეც. ოპა! მაგრამ ცოტათი საშიში კი არის. ეს არის კატა. არ ჭამს. აჰა. ცოტა კრიპერი საშიშია, მაგრამ მოვერიდები, ვეცდები ყველანაირად. მაგრამ შეიძლება თოვლის ბაბუებმაც კი მოკლა. ოპ, აი, უფს, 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 გათქდა. თოვლის ბაბუა მოკლა. პატარა კნუტი. ყველაფერი გაკეთებულია. ასე ჩვენი ვიდეო მორჩა. დიდი მადლობა ყურებისთვის და ლაიკები არ დაგავიწყდეთ. და რა თქმა უნდა,.